ეს ბატეთის ტბა, რომელიც საკმაოდ შთამბეჭდავი სანახავია, რასაც ვერ ვიტყვით მისკენ მიმავალ გზაზე. კიდევ კაი რომ ჩემ მანქანა ქვემოთოვტო. მანდ ერთად შევა? აი ჩაზადე. მაშასე, ქართლში მოგზაურობის დროც მოვიდა. დღეს ამ კუთხეში ბევრ საოცარ ადგილს გაჩვენებთ, თუმცა როცა ქართლზე ვსაუბრობთ, ვერც ჩვენს საერთო პრობლემას და საერთოდ კივილს საუბრობთ ვერც. აი იქ უკვე არის საოკუპაციო ხაზი. მე ვიყავი დაახლოებით 6 წლის წინ დამიჭირეს ეგ. ბიზნეს გიდები საზღვარი რადგან მოგვეჭო ჩვენ მამაპაპურ ტერიტორიაზე. ვესტუმრებით საოკუპაციო ხაზთან მდებარე ერთ-ერთ სოფელს და მოვისმენთ როგორ ცხოვრობს მოსახლეობა. და შეგახსენეთ მეგობრებო, რომ ჩემი არხის გენერალური სპონსორი გახლავთ ასლა. გრძელდება საქართველოს გარშემო მოგზაურობა და დღეს სოკართან ერთად ვიმოგზაურებთ არც მეტი არც ნაკლები ქართლში. და ტრადიციულად ჩვენი თანამგზავრი, რა თქმა უნდა, ამ მოგზაურობაში იქნება რენო დასტერი. წავედით. ბევრი ვიფიქრე თუ ცოტა გადავწყვიტე ქართლის აღმოჩენა რკონიდან დამეწყო. რკონს შემოდგომა ძალიან უხდება, ამიტომ ვიფიქრე რომ კარგ კადრებს გადავიღებდი. მოვადექით თამარის ხის, როგორც ხედავთ, ძალიან ლამაზია აქაურობა და შემოდგომა 1-2-რად უხდება ამ რეგიონს ზოგადად. თამარის ხიდი ბევრნაირი მინახავს საქართველოში, თუმცა ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო, იმიტომ რომ ზღაპრულ გარემოშია და ძალიან უხდება აქაურობას. თამარის ხიდიდან ზუსტად 200 მეტრში არის რკონის მონასტერი. საოცარ ადგილზეა. ძალიან სიწყნარე სიმშვიდე დაგხვდებათ აქ და რაც თავარია საოცარი გარემო. სხვა სეზონებზე მე აქ არ ვარ ნამყოფი, თუმცა თამამად შემიძლია ვთქვა, რომ შემოდგომა არის საუკეთესო სეზონი რკონისთვის. რკონის სამონასტრო კომპლექსი მე-7-მე-8 საუკუნით თარიღდება და ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რელიგიური და სტრატეგიული ცენტრი იყო თავის დროზე. ბაზილიკური ეკლესია, რომელიც აქ არის მე-7 საუკუნით თარიღდება, ხოლო დარბაზულები არის მე-13 საუკუნის. ესეთ საოცარ გარემოში აი სირცხვილია რა, აი ეს რატო უნდა ხდებოდეს? რა კულტურა, რა ქცევა? აგერ არის ნაგვის ურნა. ჩაყარე რა, სავსეა ეხა ეს მდელო ნაგვით. ესეთი ზღაპრული გარემო გვაქვს, ესეთი ბუნება გვაქვს და ესე საზიზღრად ვიქცევით. ეს არ შეიძლება რა. ანუ კულტურა, შინაგანი კულტურა თუ არ გვექნა, არაფერი არ გამოგვივა ამ ქვეყანაში. რკონიდან გეზის სასტუმროსკენ ავიღეთ. სასტუმრო კი სადაც დაბინავებას ვაპირებდით ბოშურში. გორიდან სულ რაღაც 20 წუთის სავალ გზაზე მდებარეობდა. ეს გახლავთ სასტუმრო სოლო გრანდი, სადაც ვიქნებით შემდეგი 2 ღამე. და აქედან მოკლედ მოვივლით ქართლის საინტერესო ადგილებს. რა კაი სასტუმროა. ეს არის მეგობრებო ჩემი ნომერი და მოდი დავათვალიეროთ. ესეთი მშვენიერი ნომერი მაქვს. აბა ხედები ვნახოთ. აუ რა კაია ბიჭო. მშვენიერი ხედებია, ძალიან მაგარი ჰაერია. მაგრამ აუზიც არის მოთაშორის. საკმაოდ კარგი სასტუმროა. აბა საძინებელი ვნახოთ. მეფესავით ვიქნები რა. მშვენიერი დილა გათინდა მეგობრებო, როგორც ხედავთ, საოცარ გარემოშია ეს სასტუმრო. პირველად ვარ აქ და ძალიან მომეწონა აქაურობა. მოკლედ ეხა ავბარგდით ჩვენ უკვე ვისაუზმეთ და მივდივართ ბატეთის ტბისკენ. თუმცა ერთი პატარა პრობლემა გვაქვს მანქანასთან დაკავშირებით. ეხა უნდა გავსულიყავით და აღმოვაჩინეთ, რომ ჩემი მანქანის საბურავი არის დაშვებული. საბურავი დროებით შევაკეთეთ და გავუყევით გზას. ამ გზაზე და არა მარტო ამ გზაზე ჩემ არხს გვერდში უდგას სადაზღვეო კომპანია ვაიზერი, რომელიც ყოველთვის აძლიერებს გამბედავ ადამიანებს. როგორც ხედავთ კადრებში მეგობრებო, ბოშურიდან გორამდე გზა არის საოცარ სანახაობრივი და შემოდგომის ფერები კიდევ უფრო ზღაპრულს ხდის აქაურობას.
ამ ნაწილში პირველად ვარ საერთოდ და ძალიან მოხიბლული ვარ აი ამ განსხვავებული ლანდშაფტით. გორში შევედით თუ არა კიდევ ერთი პატარა პრობლემა აღმოგვაჩნდა, რომელმაც ცოტა შეაფერხა ჩვენი მოგზაურობა. პრობლემები ისევ გრძელდება, მეგობრებო. ეხლა გაგვაჩერა პატრონმა არ გვიყენია ნომერი. ანუ სად გაქრა ეს ნომერი წარმოდგენა არ მაქვს. ვიფიქრე რომ მდინარეში შეიძლება მოგძვრა, გუში რო გადავიარეთ, მაგრამ აგერ ბიჭებმა თქვეს რომ შანსი არ არისო, მოგლეჯილიაო. ვის რა თუნდოდა ჩემი ნომერი არ ვიცი. მერე ლიშენიაზე ვარ ბონუსად თურმე რაღაც ჯარიმის გადახდა დამავიწყდა და 6 თვიანი აკრძალვა მაქვს თურმე რა. ხო და მოკლედ ესეთ ამბებში ვარ და აგერ ნახარ ოთო ძმაო. ოთო დაждდება საჭესთან. დავაკეთოთ რა, ოთო რაუნდი ვოლ. რა ვიცი, ვართის უფლება არა მაქვს. ეხლა ამ ყველაფერს მოვაგვარებთ, იმედია დროში ძალიან არ დავიწვევით და გავაგრძელებთ გზას მერე ბატეთისკენ. მომსახურების სააგენტოში მოვედით, ეხლა რომ ნომერი დავაბეჭდინოთ რა, უნომროდ რო არ ვიაროთ და მერე ჩემ ლიშენიასაც მოვახსნევინებ და წავალთ ბატეთის ტბაზე. ქართლში ჩვენი მოგზაურობა მოკლედ ექსცესებით დაიწყო. მომსახურების სააგენტოში საბედნიეროდ დიდი დრო არ დაგვიკარგავს. მეგობრებო, ახალი ნომერი წავიღეთ. ახალი ნომერი რა, დაკარგული ნომერი. გაუკეთეთ ახალი სანომრე ნიშანი მანქანას, შემდეგ კი ვულკანიზაციაში გამწყდარი საბურავიც საფუძვლიანად შევაკეთეთ. ეგარი, მართვის უფლებას დავიბრუნე, მეგობრებო. ყველა პრობლემა მოგვარდა, საბურავიც აგერ ბიჭებმა მოაგვარეს. წავედით რა ბატეთის ტბაზე, საკმაოდ დაგვიგვიანდა დღეს. ასე უეცრად შეგვეფნა ამდენი პრობლემა ერთად. ეგარი, ჩამოგერთვავთო მართვის უფლება, შეგიძლია გადმობავარო საჭე. ხო, მართლა, სანამ ბატეთზე წავალ. ავტომობილის შეძენა თუ გსურთ და თანხა არ გაქვთ, ჩემი სპონსორი დაიდგებათ გვერდით. პრემიუმ ლიზინგი, რომელიც დაგიფინანსებს 1000-დან 100,000 ლარამდე თანხას. და გატანის საკომისიო არის 0%. ასევე აქვს უკულიზინგი. თუ გყავთ მანქანა, მისი უზრუნველყოფით მიიღებთ თანხას. ლინკი აღწერაშია და შეგიძლიათ დაუკავშირდეთ. ამასობაში კი ჩვენ ბატეთის ტბას მოვახლოვდით. მოკლედ მოვედით, ეხლა აქ არის დიდი საპარკინგო ზონა. აქ ანუ ნებისმიერი მანქანით შეგიძლიათ მოხვიდეთ და აქედან დაახლოებით 2.5 კილომეტრია უკვე ბატეთის ტბამდე და ეგ გზა არის საკმაოდ ცუდი, ანუ მაღალი გამავლობის მანქანაა საჭირო. ბატეთის გზის ბოლო 2.5 კილომეტრზე უამრავი დაბრკოლებაა, რასაც მხოლოდ მაღალი გამავლობის მანქანით გაუმკლავდებით. ვიღაცა მოდის თუ გაიჭირა. მანდ ესაც შევალ. დიდი მანქანა ჩამოდის და ახლა ცოტა საათურებს ოქროდა. მერე? დაღმართშია ცურებს? ო, დაღმართი. აი ჩაზადნე. ეს რომ მოცურდეს მეღადავები. ამ გზის გავლა განსაკუთრებით წვიმიან ამინდში ართული. ასე დროს მნახველების უმეტესობა ფეხით ადის ტბამდე. ფეხით ბიჭო, მაგარი ტალახები გიწევს და ეგ არის ცუდი. კიდევ კაი რომ ჩემი მანქანა ქვემოდავტო. ოჰო, რაჩას ხო? ეს რა არის ძმაო? არ მეგონა თუ ესეთი საშინელი გზა იქნებოდა აქ. კი ვიცოდი, ხმები დადიოდა რომ ძალიან ცუდი გზაა, მაგრამ კლავ ესეცაც არ მოველოდი. ძალიან ტალახია როგორც ხედავთ ტბასთან. აი ჩათვალეთ რომ აქ რო ამოხვალთ, განსაკუთრებით წვიმის პერიოდში, მაგრამ დაისვრებით. თუმცა ტალახსაც, საშინელ გზასაც და საერთოდ ნებისმიერ უსიამოვნებას დაგავიწყებს ის სანახაობა, რაც აქ ბატეთის ტბაზე დაგხვდებათ. არ ვიცი, სიტყვები არ მაქვს მეგობრებო, საოცარი ტბა, რატომღა წარმოდგენა მქონდა, რომ ეს ტბა დრონიდან დანახული იყო ძალიან ლამაზი და ადგილზე მეგონა რომ ისეთი შთამბეჭდავი არ იქნებოდა რა ესე ნაპირზე. თუმცა როგორც კი დავინახე, სიტყვები არ მაქვს. დამადუმა, საოცრება, აქაურობა.
ღირს იმ საშინელი გზის გამოვლა, რაც არის, რომ ეს აუცილებლად ვნახოთ. აქ არის ესეთი პატარა კატერი, რომლითაც შეგვიძლია გავიკატაოთ. ავაჰე! ავედი წავიყვანეთ კვერისას. ავედი. 10 ლარი ღირს მოკლედ ერთი წრე. საოცარი ტბა რა. ყველას გირჩევთ მეგობრებო, რომ მოხვიდეთ და ნახოთ აქაურობა. სულ ესე ბევრი ხალხია თუ დღეს შაბათი რადგან არის? ცოტა. ცოტა არის, ხო? ამიტომ გამოდოვე. ანუ კაი ამიჩი ბევრად მეტი ხალხია. ჩვენი ერი გასაირნება გამოვიდა. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. ეს უშენ ვიდეოში ახ შეგენაცვალე. როგორ? კორეაში ცხოვრობ. ბევრად ცუდი ვიდრე ჩვენთან. ახეთ მეგობრებო, მოდის და მოდის ხალხის ნაკადი. ძალიან ბევრი დღესთან შაბათია და ალბათ მაგიტომაც ძალიან ბევრი ექსკურსიაა. მიუხედავად წვიმისა და ესეთი ამინდისა. თამამად შემიძლია თქვა, რომ მე პირადად საქართველოში რა ტბებიც მინახავს, ეს არის ყველაზე შთამბეჭდავი. ნუ ამ პერიოდში ყოველ შემთხვევაში შემოდგომას გულისხმობ. საოცარი ფერებია გარშემო და თვითონ ტბაც არის ძალიან ლამაზი. მოკლედ 10-დან 10 ბატეთის ტბას. ჩამოვედით ახლა პარკინგზე ისევ, სადაც ჩერდებიან მანქანები. ექსკურსიების დღე დაგვემთხვა, ხო და არ ვიცი, ძალიან ბევრი ფოტო გადავიღე და ძალიან დიდი მადლობა ყველას, აი ესეთი სითბოსთვის, სიყვარულისთვის, რომელსაც გამოხატავთ ჩემს მიმართ. მართლა ძალიან, რა ვიცი, დიდი ენერგიებით ვივსებ და აქედან უკვე გავაგრძელებთ გზას უფლისციხისკენ. ოღონდ დღეს უკვე გვიანია, ამიტომ მოდი შემდეგი დღე გავათენოთ, მეგობრებო. უფლისციხე უძველესი კლდეში ნაკვეთი ქალაქია, რომელიც ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ძეგლია არა მარტო ქართლში, არამედ მთლიანად საქართველოში. უფლისციხე არის საქართველოში არსებულ კლდეში ნაკვეთ ქალაქთაგან ყველაზე ძველი სიცოცხლე აქ ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-11 საუკუნეში დაწყებულა და ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-4-მე-3 საუკუნეში ეს ადგილი ქალაქად იქცა. აი ამ კლდეს, სადაც ვდგავართ ამჟამად, ეწოდება ქვიშაქვა, შესაბამისად ეს ქალაქი ქვიშაქვაშია გამოკვეთილი, უფრო რბილი, რა თქმა უნდა, უფრო ადვილად გამოსაკვეთი ქვა. ქალაქი მოიცავდა საცხოვრებელ უბნებს, საკულტო ნაგებობებს, მარნებს, დარბაზებსა და გვირაბებს. დაახლოებით 500-დან 1500 კაცამდე მერყეობდა შიდა ქალაქში მოსახლეობის რაოდენობა, თუმცა ეს მართლა არ არის სუსტი რიცხვი. გარდა იმისა, რომ ისტორიულად ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ადგილია, ხედებიც არის საოცარი აქედან და ძალიან ლამაზია მოკლედ შემოდგომა განსაკუთრებით. აქ აღმოჩენილია წარმართული ტაძრები, რაც მიუთითებს, რომ უფლისციხე მზის კულტის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ცენტრი იყო საქართველოს გაქრისტიანებამდე. რიტუალები, რა თქმა უნდა, მზესთან მიმართებით სრულდებოდა. თქვენ ხედავთ, რომ აქ არის საფეხურები, 8 საფეხურია, თუმცა ამბობენ, რომ 7 საფეხური მზის 7 სხივს განასახიერებდა, მერვე კი სარიტუალოდ იყო დატანებული. უცებ რომ გაცოცხლდეს ახლა და დაინახო რა ხდებოდა აქ. ბატეთის ტბის მსგავსად უფლისციხეშიც უამრავი ბავშვი შემხვდა. საქართველოში მოგზაურობის საუკეთესო ნაწილი ჩემთვის ყოველთვის ეს არის, როდესაც ამხელა სითბოს და სიყვარულს ვიღებ ადამიანებისგან. არც ვიცი რატომ ხდება ასე ან რისთვის დავიმსახურე ეს ყველაფერი, თუმცა ძალიან ბედნიერი და მადლიერი ვარ ამისთვის. ეს უშენ ვიდეოში ახ შეგენაცვალე. ბავშვების სიყვარული კი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგან ისინი ყველაზე წრფელები და ნამდვილები არიან. თუმცა ამავდროულად ორმაგი პასუხისმგებლობაცაა ეს ჩემთვის, რადგან ჩემი ვიდეოები მათზე გარკვეულ გავლენას ახდენს. მე კი ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ეს გავლენა სასარგებლო იყოს მათთვის და არა პირიქით. უფლისციხის უკანა ნაწილში არის უფლისციხის მეღვინეობა. აქ შეგიძლიათ მობრძანდეთ, ღვინო დააგემუნოთ, შეიძინოთ და შეგიძლიათ მიირთვათ ღვინის ნაყინი, რომელსაც ახლა გავსინჯო. ძალიან ცნაურია ღვინისგან დამზადებული ნაყინი, რა ვიცი. ძალიან მაგარია. მაგარია, ხო? საღამოსა ხორა მოვიდეთ. რესტორნის მაგირად აქ. ხოლმე მერელია. უფლისციხიდან 30 წუთიც არ დაგჭირდებათ მანქანით გორი ჯვარზე მოხვდებით, რომელიც ერთ-ერთი გამორჩეული ადგილია გორში. საოცარი ხედებია, მეგობრებო, ამ ეკლესიიდან. როგორც ხედავთ, გორი მოჩანს ხელის გულივით და ყველას გირჩევთ გორში თუ მოხვდებით, ამოიარეთ, დატკბით ამარაჩვეულებრივი ხედები და თვითონ ეს
ეკლესიაც ძალიან სანახაობრივია რა. ძალიან კარგია სანახაობები, კარგია ლამაზი ადგილები, კარგია, თუმცა როდესაც ქართლს ვიღებთ და ქართლზე გვაქვს საუბარი, გვერდს ვერაუვლით ჩვენთვის ყოველთვის ძალიან მტკივნეულ თემას. 10 დაღუპული და 50-მდე დაჭრილი ასეთია ბოლო არაოფიციალური ცნობები კონფლიქტის ზონიდან სეპარატისტები იერიშს არწყვეტენ და ქართული სოფლების დაბომბვას განაგრძობენ. 2008 წლის აგვისტო. თვერრომელმა საქართველოს უახლესი ისტორია სამუდამოდ შეცვალა. რუსეთის ჯარი შემოვიდა საქართველოს ტერიტორიაზე. დაიბომბა ქალაქები, სოფლები და დაიღუპა უამრავი ჩვენი თანამემამულე. რაჟიჟი ვიჭამეშვილო, ომი მე არ მინახია, არასდროს. სამხედრო მოქმედებები 5 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. რუსეთმა მოახდინა ჩვენი ტერიტორიების ოკუპაცია და 10,000-ობით ქართველი დარჩა საკუთარ სახლებს მიღმა. ეხლა მეგობრებო, გავჩერდი ხურვალეთთან. ეს არის ჩვენი ავტობანი და აი აქ ზუსტად 500 მეტრში წარმოიდგინეთ აი ამ ავტობანიდან აი იქ უკვე არის საოკუპაციო ხაზი. ანუ წარმოიდგინე რა ახლოს არიან. ძალიან ბევრი ახალგაზრდა, ძალიან ბევრი ბავშვი უყურებს ჩემ ვიდეოებს და მინდა იცოდნენ, რომ ჩვენი ქვეყნის 20% წარმოიდგინეთ არის ოკუპირებული რუსეთის მიერ. და ეს უნდა იყოს კიდევ ერთხელ განმეორდები ჩვენი ყველას საერთო პრობლემა. აი წარმოიდგინეთ ახლა აქ ხო ჩვენი თანამოქალაქეები მიდიან, მოდიან და დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრმა არც კი იცის რომ აგერ რა ვიცი 10 წუთის სავალზე, 5 წუთის სავალზე არის ჩვენი მტერი. საოკუპაციო ხაზთან უამრავი სოფელია ისეთი, რომელიც ამ ომმა დააზიანა. ერთ-ერთი ასეთი გახლავთ ბერშუეთი. მსგავს სოფლებში მაცხოვრებლებს ეგრეთ წოდებული საზღვრის თუნდაც შემთხვევით გადაკვეთა შეიძლება გატაცების პასად დაუჯდეთ. მსგავსი შემთხვევები აქ არაერთხელ მომხდარა. აი რატო იტაცებენ ამ ხალხს? რატო იტაცებენ და მიზეზს გიდებენ საზღვარიად გადმოკვეთეო ჩვენ მამაპაპურ ტერიტორიაზე. ანუ საზღვარს თუ გადაცდები, მაგის თუ გადაცდები, ეხლა ნიშანი არ არდებთ არაფერი, ეხლა ნიშანი აქვთ მარტო ზეით ამ მხარეზე. ხო. ხო და საცა უნდა გადავიდე ჩვენ იქ არაფერი ნიშანი არ არის. ანუ შემთხვევითაც რო გადახვიდე შეიძლება კი, შეიძლება კი რა ბილიკები აქვთ რა. და რას უშვებიან მე აი რო იტაცებენ რა ხდება? რას უშვებიან? გამოიძახებენ დამხმარე პიკაპსა, მიგიყვანენ ღრომში, ღრომიდან მე ცხინვალში და გასამართლებენ. ერთი ორი კაცია სამართლი 1000 მანეთს გადაიხდი, ადრე ეგრე იყო 1000 მანეთი რუსული რუბლი. ანუ ჯარიმას გახდებიან და მე გიშვებენ. და გამოგიშვებენ მე. მე ვიყავი დაახლოებით 6 წლის წინ დამიჭირეს ეგ სასამართლო ჩამიტარეს უცებდა გამომიშვეს. ისე გადამახდენენ 1000 მანეთი. თუ 2000. 6 წლის წინ, ხო? ხო, დაახლოებით ეგრე. და ისე როგორ გექცეოდნენ? კარგად თუ ხათაშურის. უბრალოდ რა იყო იცი? აი შარი მომიდეს რა თადგეხარო ჩვენ საზღვარზე. არა ჩვენ საზღვარზე, სამების უკან ვიყავი. ხო. და ახლა გადამიყვანეს მე გადამიღეს სურათი მაგათ საზღვარზე. რა უნდა უთხრა. ანუ მაინც ფულს აკეთებენ რა. ხო რა. ანუ ეხაც ხდება ეს გატაცებები ამ საზღვრისპირა სოფლებში. ეხლა ხო ხდება როგორ თუ ეხლა უბრალოდ ერიდებიან ხალხი უფრო გადასვლასა და იმას ეხლა მე რო ვიცი ეხლა რომ დამიდე ხარაღაზე გადავიდი. ხო ანუ ფრთხილობენ ჩვენი. შემთხვევით ვიყავი მაგათი ბილიკზე. არ ვიცოდი მე. ხო. გავიხედე და უკინა მომეპანე. ეს რო დავიხედე ბათინკები დავინახე მაგისი. აბა რა ღაზი იქონა. ისე როგორია ეხლა ცხოვრება აი საზღვრისპირა სოფელში? დაგვიდიოდა ხოლმე საქონელი ვეღარ დაგვიდის ზეით ამხედა. შიშის ქვეშა ვარ და თუ გადავა საქონელი რამე თუ კაი წესიერი პატრიოტული ჯარისკაცი გამოდგა თვითონაც აწრიალებენ. თუ არა პირიქით უფრო იქით მიყვანთ. რო წაგართვან. ეხა ზოგი ხო სხვადასხვანაირი ადამიანზეა დამოკიდებული. მსგავსი ისტორია ბატონ აკაკი ბიზნაშვილსაც აქვს, რომელიც ბერშუეთში ცხოვრობს და ლექსებს წერს. მან თავისი ლექსების კრებულიც გადმოგვცა საჩუქრად. ეხლა პირდაპირ რო გითხრათ ჩვენ სოფელში ხშირად არ არის გატაცება. აი თავიდან იყო. მე პირადადაც გამიტაცეს. მე საქონელი მყავდა და იქ ვიყავი. დღეს პირდან უდექი საქონელსა რო ტყეში არ შესულიყო და უცებ 12 კაცი დამადგა ორი ძაღლით. ხომ ვერ გავიქცეოდი ავტომატებით არიან და იმითია და დავნებდი, მაგრამ მითხეს რა რასაკეთებოდა. მე ვთქვი, რომ ჩემი სამშობლოა და როგორ თურას ვაკეთებოდი.
ქვერასაკეთებთ მეთქი თორე. აბა წამოდი ახლა მატარეს დაახლოებით 150 მეტრი. მე ერთმანეთს ელაპარაკნენ აქეთ, იქით რაღაც რაღაცა და ჩემი ასაკის გაითვალისწინეს და გამანთავისუფლეს. ახლა იქ არა ყოფილა არც ცემა, არც სხვა რაღაც. ნორმალურია, ხო, რაღაც ადამიანები. ადამიანურია ხო, ეგ მაგათი ბრალის უარ არის ახლა სახურობენ მაგათი ვალია რომ ხალხი საზღვარს დაარღვე უნდა ისაკნა. და ჩვენი სოფლის ხალხი ერიდება. იციან გაიგეს მაგათა. ყველაოს მაიცოდა ქართული, მე მახსოვს რომ აი წინაგარა აქ ერთი სოფელი. ქართული სკოლა იყო იქ 40 სტალინის სიკვდილამდე. მე პირადად ეხლა მაგალითად ოსირძალი მყავა, მაგრამ თუ ადამიანი ხარ, რაჯულისაც გინდა იყავი და თუ არა ხარ ეხლა და თუ ყველაფერსა თეთრსა შავად ახედა მე ახლა რა ვილაპარაკოთ ხო. საოკუპაციო ხაზს რო ეძახით ჩვენა. ეგ უნდა მოიშალოს კაცო. ამ საზღვრისპირა სოფელში, ბერშუეთში არის ერთი ოჯახი, მრავალშვილიანი ოჯახი, 6 შვილი ყავს წარმოიდგინე და ძალიან უჭირთ რა, საკმაოდ ისეთი გაჭირვებული ოჯახია და გადავწყვიტეთ რომ მივიდეთ პატარა დახმარება გაუწიოთ, ხელი გაუმართოთ და ბავშვები გავახაროთ. ეს გლურჯიძეების ოჯახია, რომელიც აქ სოფელ ბერშუეთში სიდუხჭირეში ცხოვრობს. ამ პატარა დანგრეულ სახლში 6 ბავშვი იზრდება. რა ქვია? შენ მათი. შენ ივანე. შენ გოგო და საყვარელი. მე გინაცვალე. რა მეწყის ხარ მამიდა? 6 საი. 6 საი. რა საყვარელია. რამდენი წლის ხარ? სამის. შევეცადეთ გვეყი და ყველაფერი ამ ოჯახისთვის, რაც სულ ოდნავ მაინც შეუმსუბუქებდა გარკვეულ პერიოდს. საკვები, ჰიგიენური საშუალებები, ტკბილეული და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, არც სათამაშოები დაგვიწყებია და ძალიან ბევრი ვიყიდეთ, რადგან ბავშვებს ყველაზე მეტად სწორედ სათამაშოები აბედნიერებთ. დიკ გავხსნათ. ახე რა ყოჩაღები არიან ბავშვები. ხელიდან გვართმევენ პარკებს. ეს არის ფარი კალათბურთის და აგერ კალათბურთის ბურთი. აი მოდი არ გაბლოდა. ოღონდ არის ხუბოთ. სათამაშოები უფრო გაგიხარდა თუ შოკოლადები? სუყელაი. ვაუ, შეგენაცვალე. აი საოცარი ბავშვი. სპაიდერმენის რა ვიყავი ბიჭო? ფორმა. შენ აღარ ხარ სპაიდერმენი? ალე, ჰა? შედი გამოიტანე ჩქარა. არ გესროლო. რა საყვარელია ესა ბიჭო. აბა რა მოგივრიდა. რა არის? თახვია თუ რა არის? აჰა. რითი ირჩენთ თავს? აი ეგ რო გითხრათ. სოციალური გვაქვს და რავი 1000 ეთელ გავდივართ სამუშაოდ. რამდენი არის სოციალური დახმარებები არ იქნება? 200 ლარი არის ბავშვებს. ტრაქტორი მყამდეს რაღაცა ეხლა ბაღები ცალელა ბაღები მაქვს. ანუ ბაღები გაქვს და ვერ ამუშავებ იმიტომ რომ განა ვერ ვამუშავებ, ვალები გვედება, წყალიც არ არის, რაც არის დიდ ტრაქტორებს აძლევ მოხონაში და ფრეზაში და თესლში და იმეებში. საზღვარაც გაკეთდა, ნახირები არ არის, ძროხები არ არის. გარეკამ სად უნდა გარეკო? გადავლენ წაგიყვანენ. იქ ხوردასტვებ უნდა გამორეკო. ანუ საძოვრები აღარ არის იმის გამო რომ ეს საოკუპაციო ხაზი მე თვითონ სამი ძროხა მყავდა ხოლმე და ეხლა აღარ ამყავ. ერთ ტეკეულა მყავ და ისიც ხილი დამყავ. ნახირში არ დამყავ. როგორია აბა 6 შვილის მამობა? რავი, კარგია რავი. ბავშვები სკოლაში დადიან და სწავლობენ. მათთვის განათლების მიღება ახლა ყველაზე მნიშვნელოვანია, რადგან განათლების გარეშე ამ მდგომარეობიდან გამოსვლა ძალიან რთული ამოცანაა. მათემატიკაში 10-იანი მიუღია. ყოჩა, რა მიუმატე, აბა გითხარ. აბა 2-3 რომ მიუმატოთ რამდენი? 5. ჩაარტყე. ესმის რა მათემატიკა ესმის. 5-ს რო 3 გამოვაკლოთ? 2. 2. ყოჩა. მოდი გავართულოთ. 20-ს რო გამოვაკლოთ 5? 15. ჩაარტყე. აუ რა, მაგრაცოდნია მათემატიკა. მაო, შენ მიყო. ჩვენ ვერ შევცვლით სამწუხაროდ მათ ცხოვრებას ერთ დღეში, თუმცა შეგვიძლია შევცვალოთ ეს ერთი დღე მათთვის. ბავშვობა სწორედ ასეთი მომენტებისგან იქმნება, ბედნიერი უდარდელი მომენტებისგან. თუ ამ პატარების გულწრფელმა ბედნიერმა ემოციებმა გული გაგითბოდა, თუნდაც
პატარა სურვილი გაგიჩინა ვიღაცისთვის უკეთესი დღე შექმნა, ესე იგი ამ ვიდეომ თავისი საქმე გააკეთა. ყველა ბავშვი იმსახურებს ბედნიერებას და ღიმილს სახეზე.